საქართველოს მთავრობა ყოველთვის განაბირდა ნოვაციებით და ორიგინალური გადაწყვეტილებებით. ჯერ კიდევ კარგად გვახსოვს მოდერნისტული ხელოვნების ნიმუში, კვერცხებზე კრუხივით შემონჯდარი შლოპანცი. აჭარა სხვადასხვა სამჯერადაც არ დაადგინა თამასა და მორიგი კონცეპტუალური სტრიტ არტის შემოქმედავაზე. დაბახულოში აღმაშენებლის მეორე შესახვევში ქუჩის შუაგულში აღმართული 11 საფეხურიანი კიბის დანიშნულება ადგილობრივებისათვის გაუგებარია. ეს კიბე 2013 წელს ჩამოესხა, თუმცა ამის მიუხედავად არავინ არ იყენებს ამ კიბეს. მაშინები დადიოდა და მაშინე მაღარიაროს ბოძები დააყენეს მოტეხეს და ეს მაშინე მაღარიაროს და კიბე გააკეთეს. უცხოელებს ძეგლი ჰქონიათ და ფოტოს უღებენ. შემოსული მოთხოვნების შესაბამისად დაიგეგმა ეს სამშობები 2011 წელს. შემდეგ შესყიდული იქნა პროექტო საერთაშორისო ღირებულება და გამოცხადდა ტენდერი. ღმერთო, ჩემო, რა საოცარი გამოგონება! ბორბლის შემდეგ ყველაზე სასარგებლო გამოგონება არის, რაც კი ადამიანმა შექმნა. სასწრაფოდ დააპატენტეთ ეს კრეატიული იდეა. შემდეგ გავდგეთ და მივყიდოთ სხვა ქვეყნების საგზაო დეპარტამენტებს. ო, წარმოიდგინეთ ახლა როგორ გაუადვილებთ საქმეს. იმ რაღაც ამგზავრების საგზაო ნიშნების ჩამოყენებას იცით რამდენი დრო და პული უნდა? ხო და აღშენებენ ისინი შუა გზაში კიბეს. აბა თუ ბიჭია მერე მანქანის მძღოლი და გაიაროს იქ. ისე წარმოიდგინეთ ახლა ის გენიალური ადამიანი, ვის თავშიც ეს გენიალური აზრი დაიბადა. იჯდა ხულოელი ქვეითების ბედი დამწუხრებული და ფიქრობდა როგორ აერიდებინა აბეზარი მძღოლები იმ გზისთვის და გენიალური აზრი დაებადა. მოდი კიბე სამაშენ, ააშენა და მანქანებიც აღარ დადიან. როგორც დიდი ნიკოლო იტყოდა, მიზანი ამართლებს საშუალებას. მაშინაც კი, როდესაც შუა გზაში 11 საფეხურიან კიბეს ააშენებ. კიბეს, რომელიც მსოფლიოს ყველაზე სასარგებლო ინსტალაციებს შორის მეორე ადგილზეა. ხო, მეორეზეა, იმიტომ რომ პირველზე მაინც სოფელ რკონში ორი მოხუცისთვის აშენებული საქანელები რჩება და ჯერჯერობით უკონკურენტო. მინდა გითხრათ, რომ მე ვამაყობ ასეთი კრეატიული ერის შვილი რომ ვარ. იმ ერის, რომელმაც დაწერა ვეფხის ტყაოსანი. ააშენა სვეტი ცხოველი და აღმართა 11 საფეხურიანი კიბე შუა გზაზე. არა და კაცო, რა ცოტა ყოფნის ქართველებს სიამაყეს. არა და რა არის ახლა ამაში საამაყო? მაგას არ ჯობდა რომ ხულოს მთავრობას ისე თქვა, ჩვენი არ არის ჩაგვიდგეს. ო, ან წვიმის მერე თავისით ამოვიდაო. ან კიდევ ჯობია ისე ვიცი, კონცეპტუალური იდეას მივაწვე და ვთქვა, რომ ეს დაუსრულებელი კიბე ამჟამინდელი ხელისუფლების, უბრალოდ კი პრეზიდენტის სიმბოლური მემორიალი. გვაქვს, მაგრამ არ ვიცით რაში გჭირდება.